ეს საშუალებები რომ ყოფილიყო, აი 20 წლისი როცა მე ესპანეთში წავედი, არ წავიდოდი და არც დავრჩებოდი. ჯო ესპანეთში ნორმალურად ცხოვრობდით, მაგრამ შვილიშვილები რომ წამოიზარდნენ, ქართული ენა კარგად არ იცოდნენ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ქართველობა დაეკარგათ, საქართველოში დაუბრუნებულიყავით. საქართველოში რომ დაუბრუნებულიყავით, რაღაც ხო უნდა გვეკეთებინა და გამოცდილება მქონდა კაკლის. დანაზოგი მქონდა დაახლოებით 30 ჰექტრის გაშენება შეგვეძლო. ძალიან დაგვეხმარა ემპარდი და ექსეპერი, მოქცეს გრანტი, რომლის მეშვეობითაც გავაუჯობეს ჩვენი სარწყავი სისტემა და როგორც ხედავთ, კაკალი კაკალს დაემსგავსა. და აქ მთელი სოფლის სარწყავი სისტემაც გაკეთდა. და ეხლა მოდიოდა გლეხი 1 ჰექტარი ვენახისი მედადვარო და უარშო ვერ მეტყოდი. ამასობაში ჩემ კაკალს მიეკუთვნა წყალი. ამიტომ გადავწყვიტეთ, გაგვეკეთები და დიდი წელს მოირწყო ეს ჩემი კაკალი, ხო ირწყვებოდა 150 ჰექტარი დაბადებით მოირწყო სოფლის ვენახებიც და დაახლოებით 500 ტონით გაიზარდა სოფლის ვენახების მოსავალი და ამაში 60% აი ჩვენი სარწყავი სისტემის წილია. რა თქმა უნდა, მოსავლიანობას გაზდის. ფაქტიურად წლეულს 1-5 ტონა კაკალი მეტი გვექნება, მაგრამ აი საბოლოო ჯამში ჩათვალეთ, რომ დაახლოებით 150 ტონით მეტ კაკალს ავიღებთ აი ამ კარგი სარწყავი სისტემით. წლეულს ველოდები 20 ტონა ხმელკაკალს, ცოტა პლუს მინუს, სამომავლოდ უკვე 80-100 ტონა გვექნება. 2022-ში უკვე 200 ტონაზე უნდა ავიდეთ. და საბოლოო ჯამში 400-დან 500 ტონამდე კაკალი უნდა მივიღოთ. აქ ძალიან ბევრი ხალხი დასაქმდა. და რაღაცა რო გაფიქსებ წაიღებენ ისინი რო ყოფილები არიან, მე უფრო ყოფილები.